ინგა საჭმელს ხო არ შემოგთავაზებდი ოჯახს. მოდით ხო და გავაკეთებ აგერ ჩაის. ისევ ერთი პაკეტი თუ უნდა გააკეთო, სამივე ჭიქა. არ მინდა მაშინ. წყალ-წყალა ჩაი. ესე იგი ამის თვალს ხო არაფერი გამოეპარება რა. ის რატო ვერ დაინახე? ტვერი რო იყო გადმოსაწმენდი, ეტაკი რო იყო დასაგველი. სათავისოდ ხედავენ ყველაფერს. იმიტომ ვერ დაინახა, რომ სულ ტელეფონშია ჩამძვრალი. ღამის 4 საათზე დაიძინა გუშინ. შენ რა იცი მე რომელზე დავიძინე? ესე იგი შენც გეღვიძა. მე ტუალეტში ვიყავი გამოსული, მუცელი მტკიოდა. მაგრამ ვერაფერი ვერ ვქენი. დედა როგორ არის ბავშვი კუჩში შეკრული? უკაცრავად საჭმელს ხო არ ვჭამ? ტყუილ სუფს გავაკეთებ დღეს და შეჭამე. იქნება გიშველოს. ტყუილი სუპი რა არის? რა და შეგნით ხო აქ ბოსტნეული, კომბოსტო, კარტოფილი, მწვანილები. ტყუილია ყველაფერი. ანასტასია ჭამას რომ ორჩები, მაგიდა დამხვდეს მილაგებული. თორე ისევ საჭმლის გარეშე იქნებ იცოდე ორი დღე. აუ, მტკივა მუცელი, კიდე რა დავლია ნახშირი. ხო ხედავ მარიკო რომ არ გშველის ნახშირი. პერედოზი არ მოგივიდეს, კაცო. სამი ლისტი დავალევინე უკვე. ვაიმე ოყნა გავიკეთოთ, მარიკო და ეგრევე გახვალ კუჩში.